საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. ჩვენი გაკვეთილის თემაა ელექტრული მუხტი და სხეულების დამუხტვა. ხშირად ხდება, რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში, როდესაც ჩვენ რაიმე სხეულს გავეხახუნებით, ჩვენ ვიმუხტებით. რითი ხვდებით ამას? როდესაც ჩვენ სხვა სხეულს შევეხებით, ხანდახან ნაპერწკალი გახდება ხოლმე და არის პატარა უდნაოდ კივილის მაგვარი შეგრძნება. მოდი თუ ნახოთ, თუ რა ფიზიკაა ამ მოვლენაში და როგორ შეიძლება სხეულის დამუხტვა მაშინ, როდესაც ჩვენ გვინდა. ამისათვის ავიღოთ ჩვეულებრივი პლასტიკატის ჯოხი და ქაღალდი, ქაღალდის ნაჭერი. თავიდან არც ერთი მათგანი დამუხტული არაა. რას ნიშნავს ეს? ნიშნავს ეს, რომ მასში საერთოდ არ არის ელექტრული მუხტები? მოდით, სანამ დავმუხტავთ მათ, დავფიქრდეთ ამაზე. ჩვენ ვიცით, რომ ყველა მასალა შედგება უმცირესი ნაწილაკებისგან, რომელსაც ატომები ეწოდება. ხოლო თვით ატომი შეიცავს დამუხტულ ნაწილაკებს. როდესაც ჩვენ ერთ სხეულს მეორეს გავუხახუნებთ, ნაწილი მუხტის ერთი სხეულიდან გადადის მეორე სხეულზე. შესაბამისად, იმუხტება როგორც ერთი, ასევე მეორე სხეული. მოდი, შევისწავლოთ მათი თვისებები. გადავცეთ მუხტი კიდევ სხვა სხეულს. როგორ ჩვენ ხედავთ? ჩვენი პლასტიკატის ჯოხიდან მუხტი გადავიდა აი ამ წითელ ძაფებიან სხეულზე. ხედავთ, რომ ეს ძაფები ძაფებს შორის არის განზიდვის ძალა. თვითონ ამ ჯოხსა და ძაფებს შორისაც არის განზიდვის ძალა. რა შეგვიძლია დავასკვნათ ჩვენ ერთნაირ მუხტებს შორის არსებულ ძალებზე? ეს არის განზიდვის ძალები. ანუ ერთნაირი მუხტები განიზიდავს ერთმანეთს. გავიხსენოთ, რომ თავიდან როგორც ქაღალდის ფურცელი, ასევე პლასტიკატის ჯოხი არ იყო დამუხტული. შესაბამისად, თუ პლასტიკატის ჯოხმა ერთი ტიპის მუხტი მიიღო, ქაღალდი მეორე ტიპის მუხტს მიიღებდა. შევამოწმოთ ამ მეორე ტიპის მუხტსა და პლასტიკატის ჯოხზე არსებულ მუხტ შორის არსებული ძალები. ჩვენ ხედავთ, რომ ეს არის მიზიდულობის ძალები. მუხტებს პირობითად დადებითი და უარყოფითი მუხტი ეწოდება. თავიდან, როდესაც სხეულს ჯამური მუხტი არ გააჩნია, ჩვენ ვიტყვით, რომ ეს სხეული დამუხტული არ არის. რაც ნიშნავს უბრალოდ, რომ მასში არსებული დადებითი და უარყოფითი მუხტების რაოდენობა ერთმანეთის ტოლია. ხოლო როდესაც ორი დაუმუხტვა ნულოვანი მუხტის მქონე სხეული ერთმანეთს გაეხახუნება, ერთ-ერთი მათგანი შეიძენს დადებითს, მეორე მათგანი შეიძენს უარყოფით მუხტს. რისი ჩვენებაც კიდევ ერთხელ შეიძლება მათ შორის არსებული მიზიდვის და განზიდვის ძალებით. ჩვენ ალბათ გაგიგიათ გამტარებსა და იზოლატორებზე. ანუ გამტარი არის მასალა, რომელიც ელექტრულ დენს ატარებს, ხოლო იზოლატორი არის მასალა, რომელიც ელექტრულ დენს არ ატარებს. მოდი თუ ნახოთ, თუ რა განსხვავებაა გამტარებსა და იზოლატორებს შორის. დავმუხტოთ ჩვენი ძაფებიანი ხელსაწყო. მე ვეცდები ახლა მის განმუხტვას. თუ მე შევეხები ძაფებს, მასში არსებული მუხტი ნელ-ნელა გადმოინაცვლებს ჩემს სხეულში, რადგან ჩემი სხეული უფრო დიდია, ვიდრე ეს ხელსაწყო. ცხადია, რომ მუხტები იმის მიუხედავად, რომ თანაბრად გადანაწილდება, ჩემს სხეულში უფრო მეტი აღმოჩნდება, ვიდრე აი ამ ძაფებიან სხეულში დარჩება. და დროთა განმავლობაში, როგორც ხედავთ, სხეული განიმუხტება. გავიმეოროთ იგივე პროცედურა, ოღონდ ახლა ძაფების მაგივრად მე შევეხები ხელსაწყოზე არსებულ მეტალის ფირფიტას. დააკვირდით, როგორ ხდება განმუხტვა. ყისიერად. როგორ ფიქრობთ, რომელია გამტარი და რომელი იზოლატორი? თუ დავფიქრდებით ამაზე, ადვილი მისახვედრი იქნება, რომ მეტალი არის გამტარი და მეტალზე ხელის შეხებით მთლიანი სხეულში არსებული მუხტი პრაქტიკულად ყისიერად გადმოვიდა ჩემს სხეულში. ხოლო, როდესაც მე ძაფებს ვეხებოდი, ეს მუხტი ძალიან ნელა გადმოდიოდა ჩემს სხეულში. ამისი დანახვა კიდევ სხვანაირადაც შეიძლება.
პლასტიკატის ჯოხი თვითონ არ არის გამტარი. იგი იზოლატორია. ამიტომ მე რო მუხტავ მას, მასზე არსებული მუხტები სხვადასხვა ადგილას არის განლაგებული. ამიტომ თუ მე მინდა ამ ჯოხით რაიმე დავმუხტო, ერთი შეხება არ არის საკმარისი. მე მისი სხვადასხვა ადგილები უნდა შევახო. ჩემს ხელს აწყოს, რომ მასზე არსებული მთლიანი მუხტი გადავიდეს. რატომ ხდება ასე? იმიტომ რომ ამ პლასტიკატის ჯოხში მუხტებს არ შეუძლიათ თავისუფალი მოძრაობა, თავისუფალი გადაადგილება. განმუხტოთ ჩვენი ხელსაწყო და განვიხილოთ მეორე ტიპის ელექტროხელსაწყო, რომელსაც ელექტროსკოპი ეწოდება. როგორც ხედავთ, იგი ორი რკინის ფირფიტისგან შედგება. ერთი არის მსუბუქი და მას მოძრაობა შეუძლია, ხოლო მეორე არის ფიქსირებული. მოდი დავმუხტოთ ჩვენი ელექტროსკოპი და ნახოთ თუ რა რეაქცია ექნება მუხტზე. უახლოვებს დამუხტულ ჯოხს და შეხებით გადავცემთ მუხტს. თუ ჩვენი პლასტიკატის ჯოხი დადებითად იყო დამუხტული, ცხადია რომ ელექტროსკოპსაც დადებითი მუხტი გადაეცემოდა. ორივე რკინის ფირფიტა დადებითად დაიმუხტა და მათ შორის განზიდვის ძალის გამო, რა თქმა უნდა, ისინი განიზიდა და რაღაც კუთხე დაიჭირა აი ამ მოძრაობა რკინის ფირფიტა. ესე იგი, დამუხტვის ორი ტიპი არსებობს. პირველი, რაც ჩვენ აქამდე ვიყენებდით, არის, როდესაც უშუალოდ ვეხებით დასამუხტ სხეულს. კიდევ ერთხელ ნახოთ. პირდაპირ შევახეთ დამუხტული ჯოხი და მუხტის რაღაცა ნაწილი გადავიდა ელექტროსკოპზე. აი მეორე ტიპის დამუხტვა არის უფრო საინტერესო და მოდით გაჩვენებთ. ეხლა მე არ გადავცემ, არ შევახებ ჯოხს ელექტროსკოპს, უბრალოდ მიუახლოვებ მას. ჩვენ ვხედავთ, რომ ის არის მაინც გადაიწია. მოდი ვცადოთ გავერკვეთ, თუ რატო გადაიწია ის არის ამ შემთხვევაში. თუ ჩვენი პლასტიკატის ჯოხი დადებითადაა დამუხტული, მაშინ აი ამ მეტალის ღეროში მუხტებს შეუძლიათ თავისუფლად მოძრაობა. ამიტომ უარყოფითი მუხტები ამოვაზევით. მიიზიდებიან რა დადებითი მუხტის მიერ, უარყოფითი მუხტები ამოვაზევით, ხოლო დადებითი მუხტი ჩავა ქვევით, დარჩება ქვევით. აი ეს დადებითი მუხტი იწვევს ზუსტად აი ამ მოძრავი ფირფიტის გადახრას. გავაკეთოთ შემდეგი დემონსტრაცია. მიუახლოვე დამუხტული ჯოხი ელექტროსკოპს, ხოლო მეორე მხრიდან მე მას შევახე ხელი. მოვაცილე ჯოხი და ელექტროსკოპი დარჩა დამუხტული. ანუ ყურადღება მიაქციეთ, რომ ამ პროცესის დროს მე დამუხტული ჯოხი არ შემიხია ელექტროსკოპისთვის. მაგრამ რაღაცნაირად მოხდა ისე, რომ ელექტროსკოპი მაინც დაიმუხტა. მოდით, შენელებულად გავიაზროთ თუ რა ხდებოდა ამ პროცესის დროს. თავიდან ვიტყვი, რომ ასეთ დამუხტვას ინდუქციის მეთოდით დამუხტვა ეწოდება და ინდუქცია არის ის პროცესი, როდესაც დამუხტული სხეული დაუმუხტავ სხეულში, გამოიწვევს მუხტების გადანაწილებას. ანუ მუხტები გადანაწილდება, რადგანაც საწინააღმდეგო ტიპის მუხტი მიიზიდავს ერთმანეთს, ამიტომ თუ სხეული გამტარია, რა თქმა უნდა, მასში მოხდება მუხტების გადანაწილება. ესე იგი, გავიხსენოთ, რომ ჩვენი პლასტიკატის ჯოხი არის დადებითად დამუხტული, მიუახლოვეთ იგი ელექტროსკოპს. შესაბამისად უარყოფითი მუხტები ამოვიდა ზევით, დადებითი მუხტები დარჩა ქვევით. შემდეგ მე ელექტროსკოპს შევახე ხელი. რა მუხტი გადმოვიდოდა ჩემში? თუ ზევით უარყოფითი მუხტია წამოსული, რა თქმა უნდა, ეს უარყოფითი მუხტი გადმოვა ჩემს ხეულში და შედეგად დარჩება ელექტროსკოპში ქვევით არსებული დადებითი მუხტი. შემდეგ მე მოვაცილე ხელი, მოვაცილე ეს ჯოხიც და ეს დადებითი მუხტი უკვე რჩება ელექტროსკოპში. ცხადია, რომ ასეთი ტიპით მე შემიძლია, ასეთი ინდუქციის წესით შემიძლია ნებისმიერი რაოდენობა სხეულის დავმუხტო და ეგრეთ წოდებულ ელექტროსტატიკურ მანქანებში ზუსტად ეს პრინციპია გამოყენებული, როდესაც ჩვენ შეგვიძლია მუხტის რაღაც შედარებით დიდი რაოდენობა დავაკროოთ. მოდით შევაჯამოთ თუ რა ვისწავლეთ დღეს, რა გავიგეთ ახალი. პირველ რიგში არსებობს ორი ტიპის მუხტი, დადებითი და უარყოფითი. და თუ სხეულის ჯამური მუხტი არის 0, ეს არავითარ შემთხვევაში არ მეტყველებს იმაზე, რომ სხეულში საერთოდ მუხტი არ არსებობს.
მეორე, არსებობენ მასალები, რომელშიც მუხტებს თავისუფლად შეუძლია მოძრაობა, ასეთ მასალებს გამტარებს უწოდებენ და არსებობენ მასალები, სადაც მუხტების მოძრაობა შეზღუდულია, ამ მასალებს იზოლატორები ქვიათ. მესამე, არსებობს ორგვარი ტიპის დამუხტვა. პირველი ტიპის დამუხტვა არის, როდესაც ჩვენ პირდაპირ გადავცემთ, პირდაპირი შეხებით გადავცემთ მუხტს ერთი სხეულიდან მეორეზე, ხოლო მეორე ტიპის დამუხტვა, რომელსაც ინდუქციური ეწოდება, ხდება უშუალო კონტაქტის გარეშე. ორივე შემთხვევაში მეორე სხეული რაღაცა მუხტს იძენს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პირველ შემთხვევაში ეს ხდება შეხების შემდეგ, მეორე შემთხვევაში ეს ხდება უშუალო შეხების გარეშე. ამით ჩვენი გაკვეთილი დამთავრებულია, მომავალ შეხვედრამდე.